ეთერში ახალი ცხრაზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. რუსეთში წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა გაიზარდა. კრასნოდარის რეგიონში მოულოდნელად მოვარდნილ წყალს 103 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. დაწყურილია საპორტო ქალაქი დოვორასისტი, რის გამოც ტანკერებისთვის შეწყვეტილია ნავთობის მიწოდება. სტიქის შედეგად დაწყურილია ქალაქებს შორის დამაკავშირებელი გზები. წყალდიდობამ ავტომაგისტრალებზე ტლდის ჩამოშლა გამოიწვია, რამდენიმე ავტომობილი მეწყერმა მოიპოვა. დაზარალებულია 13000-ზე მეტი ადამიანი, მოსახლეობას არ მიეწოდება სასმელი წყალი. სამაშველო ოპერაციაში 1000-ამდე მეტი მაშველია ჩართული. ყველაზე რთული სიტუაცია კრიმსკშია, სახლების 1/3 წყალშია. სამაშველო ოპერაციაში 25 მანქანა არის ჩართული. მინისტრის გადაწყვეტილებით რეგიონში 2 თვითმფრინავი და 3 ვერტმფრენი გაიგზავნება. ჩვენ ყველაფერი დავკარგეთ. ავტომობილი წყლით დაიფარა. რაც კი ქონდა, ყველაფერი წყალმა წაიღო. შოკში ვარ. ავღანეთში ჰარაფას პროვინციის პროდუქტების ბაზარში რაკეტა ჩამოვარდა. აფეთრების შედეგად 1 ადამიანი დაიღუპა და 27 დაშავდა. დაჭრილებს შორის რამდენიმე ბავშვია. ტერორისტების სამიზნე გუბერნატორის რეზიდენცია იყო, თუმცა რაკეტა ხალხმრავალ ადგილას დაეცა. აფეთრება ავღანეთში ჰილარი კლინტონის ვიზიტს დაემთხვა. ნატოს არაწევრი სახელმწიფოებიდან ავღანეთი ამერიკის შეერთებული შტატებისთვის მთავარ მოკავშირე სახელმწიფოდ დასახელდა. ბარაკ ობამას გადაწყვეტილება ქაბულში ვიზიტად მყოფმა ჰილარი კლინტონმა ავღანეთის პრეზიდენტს ჰამით კარზაის აცნობა. ამ შეტყობინებით ვაშინგტონი ომში ჩართული ავღანეთის მიტოვებას არაპირებს. სახელმწიფო მდივნისა და ავღანეთის პრეზიდენტის შეხვედრის შემდეგ იაპონიაში დონორთა კონფერენცია გაიმართება, სადაც ქაბულისთვის დახმარების გამოყოფაზე იმსჯელებენ. მინდა განმოცხადო, რომ პრეზიდენტმა ობამამ ავღანეთი ოფიციალურად აირჩია მთავარ მოკავშირედ, როგორც ნატოს არაწევრი სახელმწიფო. ავღანეთის მომავლისადმი ჩვენი მხრიდან ეს არის ძლიერი და სიმბოლური ვალდებულება. ავღანეთს აქვს გეგმა, რაც ეკონომიკური რეფორმების გატარებას, ვაჭრობის, განვითარებას, ინვესტიციების მოზიდვასა და კორუფციასთან ბრძოლას გულისხმობს. მინდა განმოცხადო, რომ ინსტიტუციების მშენებლობაში პრეზიდენტ კარზაის ყოველთვის ექნება ჩვენი მხარდაჭერა. 60 წლის შემდეგ ლიბიაში პირველი თავისუფალი არჩევნები ტარდება. ხმის მიცემის პროცედურა ქვეყანაში ორი დღე გრძელდება. საპარლამენტო არჩევნები ძალადობის ფონზე მიმდინარეობს. დაღუპულია 1 ადამიანი. რამდენიმე ქალაქში კი საარჩევნო კომისიის შენობა დაწვეს. არჩევნების პირველი დღე ლიბიაში ტერაქტით დაიწყო. უცნობმა პირებმა ცეცხლი გაუხსნეს ვერტფრენს, რომლითაც არჩევნებისათვის საჭირო ნივთები და დოკუმენტები გადაჰქონდათ. ინციდენტის შედეგად საარჩევნო კომისიის ერთი თანამშრომელი დაიღუპა. ვიამ ვერტფრენის სალონში შეაღწია და ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრი ადგილზე მოკლა. ვერტფრენი იძულებული გახდა სამხედრო ბაზაზე ავარიულად დაშვებულიყო. სიტუაცია დაიძაბა ქვეყნის აღმოსავლეთში, ქალაქ ბენღაში ადგილობრივი მთავრობის უკმაყოფილო ადამიანები საარჩევნო უბანს თავს დაესხნენ და ასეულობით საარჩევნო ბიულეტენი დაწვეს. რამდენიმე ქალაქში კი საარჩევნო უბანი დაწვეს. კადაფის რეჟიმის შესვლის შემდეგ ნავთობით მდიდარ ბენღაზის რეგიონში ავტონომიას ითხოვენ. ეგრეთ წოდებული ფედერალისტების ჯგუფი თავს დაფესხა, მაგრამ ადგილობრივებმა იარაღით წინააღმდეგობის გაწევა შეძლეს. თავდასხმელები იძულებულები გახდნენ გაქცეულიყვნენ. არეულობის გამო საარჩევნო უბნებთან სამხედროების მობილიზება მოხდა. ხის ბოლოს სიტუაცია შედარებით დაწყნარდა. დღესვე ლიბიაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით შეერთებული შტატების სენატორმა ჯონ მაკეინმა განცხადება გააკეთა. ჩვენ ვაკვირდებით, თუ როგორ მიმდინარეობს საარჩევნო პროცესი, როგორ გამოხატავს ხალხი საკუთარ ფუნდამენტურ უფლებას. ქვეყნის აღმოსავლეთ ნაწილში გარკვეული დაბრკოლებები იყო, მაგრამ ჩემი ინფორმაციით პრობლემები უკვე მოგვარდა. ლიბიის საკანონმდებლო ორგანო 200 დეპუტატით დაკომპლექტდება. არჩევნების შემდეგ ეროვნული ასამბლეა პრემიერ-მინისტრს და მთავრობას დაამტკიცებს. 15 ადამიანი დაიღუპა და 20-ზე მეტი დაშავდა უკრაინაში ჩერნიგოვსკის ოლქში მომხდარი ავტოავარიის შედეგად. სამგზავრო ავტობუსის მძღოლმა საჭე ვერ დაიმორჩილა და გზიდან გადავარდა. ავტობუსში სულ 41 ადამიანი იმყოფებოდა. დაღუპულები რუსეთის მოქალაქეები არიან. ავტობუსი ფსკოვიდან კიევის მიმართულებით მოძრაობდა.